იოლში მოგესალმებით, მიესალმებით თქვენ ტელემაყურებელს. დიდება საქართველოს, დიდება უკრაინას, დიდება გმირებს. ახლა რაც შეეხება თქვენ დასმულ კითხვას, რომ აი ახალი ენერგიით განახლა ამ დანაშაულებრივმა სამხედრო მანქანამ თავდასმა უკრაინაზე. მოგეხსენებათ, თუ ცოტა ასე თქვა წინაპირობას გადავხედავთ ამ ყველაფრისა, სამ თვეზე მეტია, რაც უკვე შეუქცევადი დადებითი კონტრშეტევა მიმდინარეობს უკრაინული შეიარაღებული ძალებისა ოკუპანტის ძინააღმდეგ. და სამი თვის განმავლობაში პრაქტიკულად კონტრშეტევა არის წარმატებული, ხედავთ ახალ-ახალ განთავისუფლებულ ტერიტორიებს, დასახლებულ პუნქტებს, სტრატეგიულ ადგილებს. თავიდანვე რამოდენიმე ჩემი მეგობარი და მეც ვიყავით იმაზე, რომ ამ ომს აუცილებლად წააგებდა რუსეთი, იმიტომ რომ ჯერერთი არანაირი მოტივაცია არ ქონდა მის ჯარისკაცებს ამ ომის წარმოების, შემდეგ არანაირი რესურსი არ არსებობს, ასე ვთქვათ, მის ხელში ისეთი, რომლითაც ის უკრაინაში გამოიმარჯვებდა და როდესაც მან ნახა, რომ უკვე პრაქტიკულად გადაწყვეტილია ომის ბედი, ჩვენ შემდეგ ესეთ გამოთქმას მიმართეთ: რუსეთი, ეს ტერორისტული სახელმწიფო ახლა დაკავებულია უკრაინაში, რომ რაც შეიძლება მეტი ზიანი მიაყენოს უკრაინას. და ამაზე თანხდება, მე მგონი, ყველა თქვენც ახლა მოიყვანეთ ის კომენტარი, რომელიც განაცხადეს და დონეცკში და ამბობენ, რომ არანაირ ლოგიკას არ ექვემდებარება. სწორედაც ესეა, იმიტომ რომ ამ, ასე ვთქვათ, გააფრებული თავდასხმით ენერგეტიკულ ინფრასტრუქტურაზე, სამოქალაქო ინფრასტრუქტურაზე, იმიტომ რომ ვერ ვხედავ ჩვენ ვერცეთი, ასე ვთქვათ, დაზიანებული ობიექტი, ან იყოს სამხედრო ინფრასტრუქტურა, ან იყოს რაიმე სატრანსპორტო კრიტიკული ინფრასტრუქტურა. მათ მხოლოდ შეუძლიათ ახლა უკრაინას მეტი ზიანი მოუტანონ და ამიტომაცაა, რომ ყველა, ვინც კი ამ თვალს ვადევნებთ და რაღაც გაგეგება, ასე ვთქვათ, ომის გარშემო, ყველა ვიძახით იმას, რომ სამხედრო თვალსაზრისით ამ, ასე ვთქვათ, ზეწოლას არანაირი გარდამტეხი არ ექნება ბრძოლისთვის და გარდა იმისა, რომ მეც ზიანს მიიღებს, ასე ვთქვათ, უკრაინის სახელმწიფო. სერგეი სუროვიკინი, ვინც მართავს ამჯერად აკონტროლებს სიტუაციას იქ და მართავს რუსულ არმიას უკრაინაში, ასევე მართავდა სირიაში და იგივე ტაქტიკას მიმართავს, ბომბავს სამოქალაქო ინფრასტრუქტურას და ენერგეტიკულ ობიექტებს. რა ეფექტი მოახდინა სირიაში მაშინ ამ ტაქტიკამ და რატომ შეიძლება ვთქვათ, კონდეთ მოსკოვში იმედი, რომ ახლაც ეს ტაქტიკა გამართლებს? უბრალოდ არ ამგონია, რომ მოსკოვში რაიმე იმედი კონდეს, რომ ეს ტაქტიკა გამართლეს, იმიტომ რომ თუ შევხედავთ, ასე ვთქვათ, სირიასა და უკრაინას შორის ძალიან ბევრი განსხვავება. სირია, ასე ვთქვათ, სირიაში მათ კონდათ, ასე ვთქვათ, უპირატესობა იმ ძალებთან, რომლებიც არანაირ, ასე ვთქვათ, ფორმირებულ სამხედრო შეიარაღებულ ძალებს არ წარმოადგენენ და იქ ეს ყველაფერი ამართლებს, რომ მასიური დაბომბვა, ზეწოლა იმ მოსახლეობაზე, რომელსაც აი არსაიდან, ასე ვთქვათ, დახმარება არ აქვს, მაგრამ შევხედოთ ახლა უკრაინას. ხო, ჯერეთი მთელი ცივილიზებული სამყარო უკრაინის მხარეს არის. მეორეს ერთი, დღეს უკრაინის არმია ჩვენ თვალწინ ამ 7 თვის განმავლობაში ჩამოყალიბდა ერთ-ერთ, ასე ვთქვათ, კარგად ორგანიზებულ შეიარაღებულ ძალად, რომელსაც ესეთი ქაოსური თავდასხმების არეშინია და რომელსაც მოტივაციას ესეთი თავდასხმებით ვერაზროს ვერ ჩაუკრობდა, ვერ მოუკლა. მე აქვე განმეორდები პირიქით არ, მე აქრე განმეორდები იმას, რომ როდესაც 24-ში მორიგი შეჭრა მოახდინა ამ დანაშაულებმა სამხედრო მანქანამ უკრაინის ტერიტორიაზე, ვიცით, მანამდე იყო 2014-ში ყირიმი, შემდეგ მოყვა მას დონეცკის და ლუგანსკის ოლქების გარკვეული ნაწილში, ასე ვთქვათ, ბრძოლები და შემდეგ 24-ში ისევ განაახლეს. ორადორი რიგი რაც კი შეიძლებოდა წამოჭრილიყო და გვენახა, ეს იყო ერთი გამწევ პუნქტებთან და მეორე იყო სისხლის ბანკთან. ანუ ხალხი, რომელიც, ასე ვთქვათ, ესეთი შემართებით იბრძვის და მათ იციან, ასე რა არის მათი იდეა, რა არის თავისუფლება და რისთვის იბრძვიან, შეუძლებელია ესეთი ხერხებით, მაგრამ მაშინ იყო ეს მხოლოდ, ასე ვთქვათ, მოტივაცია. მაგრამ დღეს მოტივაციასთან ერთად უკვე შეიარაღებული ძალები ყავს, რომელსაც საკმაოდ მაღალ
საფეხურზე არიან. მათი მხარდაჭერა მსოფლიოს ცივილიზებული მსოფლიოს ხვიდან ხედავთ 50 ქვეყანა არის ჩართული ამ მხარდაჭერაში. როგორც ასე ვთქვათ, საინფორმაციო კუთხით, როგორც დაზვერვის კუთხით, როგორც ტექნოლოგიებით, როგორც სამხედრო იარაღით. ფაქტობრივად კითხოთ აუცილებლად, ვინაიდან ჩვენ დრო იწურება, მინდა ამაზე კითხოთ, დასაცავად საჰაერო სივრცის დასაცავად მოითხოვა შეიარაღება ზელენსკიმ და ნატომაც, ნატოშიც დღეს თქვეს, რომ ასეთ შეიარაღებას მიაწვდიან. ეს რუსეთს საჰაერო დაბომბვები უჯდება ძალიან ძვირი, ეს ძალიან ძვირიანი პროცესია, ასე ვთქვათ, 55 მილიონზე მეტი დაუჯდა ერთი დღის განმავლობაში. მაშინ როდესაც ასეთი მაღალხარჯიანია ომის ეს ფაზა, დიდხანს შეიძლება ეს გაგრძელდეს და უკრაინას მართლაც დაჭირდება დიდი შეიარაღება იმისთვის, რომ თავი დაიცვას საჰაერო. რაც შეეხება იმ შეიარაღებას, ასაც უკრაინის მხარე ითხოვს და ამას ითხოვენ, ასე ვთქვათ, ამ მორიგი შეჭრის დაწყების დღიდან, 24 თებერვლის დღიდან, ჩვენ ხედავთ მიწოდებას, უწყვეტ მიწოდებას ბრძოლისველზე შეიარაღებისა, ტექნოლოგიებისა, აქვე განვაცხადებ იმას, რომ კარგია ის, რომ ამას არ აქვს ქაოსური ხასიათი, ერთია, რომ მოიტანონ ეს ყველაფერი და ბრძოლისველზე მიაწოდონ, მეორეა მათი ლოჯისტიკა, ასე ვთქვათ, ან ბრძოლის თეატრში, და მესამეა, როგორ შეგიძლია ამი ყველაფრის გამოყენება. ერთია კონდეს და მეორე არ იცოდე გამოყენება, ერთი და იგივე პრობლემა, ამას ჯობი არ კონდეს. აი თავიდან ვხედავდი ჩვენ ესეთ სიტუაციას, რომ ხშირად აი საბჭოთა იარაღის შედინება მიდიოდა ბრძოლისველზე და ყველა ასე ვთქვათ ვარშავის ხელშეკრულების ქვეყნები, რომლებიც საბჭოთა კავშირის ასე ვთქვათ ქვეშ იყვნენ, მათ გააჩნდათ ეს ასე ვთქვათ საბჭოთა კავშირის იარაღი და პირველი მიწოდება განახორციელეს არმიაზე. რატომ? იმიტომ, რომ ბრძოლისველზე მყოფმა ადამიანებმა მისი გამოყენება იწოდე. ამის მერე ჩაერთო მეორე ფაზა, როდესაც უკრაინის მოკავშირე ქვეყნები, ეს იყო დიდი ბრიტანეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, გერმანია, პოლონეთი, ყველამ დაიწყო გაყვანა უკრაინის შეიარაღებული ძალების ჯარისკაცების მათ ტერიტორიებზე და წრთნა მათი გადამზადება ამ ახალ ტექნოლოგიებზე. და ჩვენ ხედავდით, რომ აგვისტოს ბოლოს ათეულობით ათასი ესეთი ჯარისკაცი დაბრუნდა უკრაინაში. და აი ამას ემთხვევა ზუსტად ის, შემდეგ ყოველთვის იყო საუბარი იმაზე, რომ ჩაკეტეთსა, მოგვაწოდეთ იარაღი, რომელიც უკრაინა გესმის, რომ უკრაინას გააჩნია და გააჩნდა თავიდანვე ჰაერ საწინააღმდეგო საშუალებები. ყოველთვის პრობლემა იყო ასე დუბლირებულ სისტემებში, რომლებიც შეუძლიათ საფრენი აპარატების გადაჭერაც და შეუძლიათ რაკეტების გადაჭერაც. და ამიტომაც არის, რომ უკვე ის უახლესი ტექნოლოგიები, რაც მიაწოდა ახლა გერმანიამ, ვიცით, ინფორმაცია და უკვე ამერიკის შეერთებული შტატებიდანაც უკვე მიწოდებულია, ეს მეტად გაზდის, ასე ვთქვათ, ხარისხს ბრძოლისველზე, გინდათ, ასე ვთქვათ, სახმელეთო ძალების დაცვის კუთხით და შემდეგ დანარჩენ იმ ინფრასტრუქტურის დაცვის კუთხით, რომელზეც ამ წუთში ფრთოსანი რაკეტებით ახორციელებს ზეწოლას ეს დანაშაულებრივი სამხედრო მანქანა. მაგრამ რაც შეეხება თქვენი კითხვის მეორე ნაწილს, რომ ესეთი ძვირი უჯდება. არა მარტო ძვირი უჯდება, მილევადია ეს რესურსი. ეს არ არის ის იარაღი, რომელიც აი ულევად აქვს, ასე ვთქვათ, ქვეყანას დამზადებული. მათ უცებ შეავსოს მარაგი. უცებ ვერ შეავსოს ვერანაირად, იმიტომ რომ აი მწდომა იმ ტექნოლოგიებზე, რომლებიც ჭირდება ამ ასე ვთქვათ ფრთოსან რაკეტებს და მაღალი სიზუსტის იარაღს, რუსეთის ფედერაციას უკვე აღარ აქვს. პრობლემა აქ ეს არის. ამიტომაც არის, რომ აი მე მაგალითად შემილია დღეს ვქვა და ეს ჩემი აზრია, რომ ამის შემდეგ ჩვენ ამაზე მეტს, ასე ვთქვათ, დაწოლას და შეიარაღებულ თავდასხმას უკრაინაზე ვერ ვნახავთ. ესეც გაგრძელდება, ასე ვთქვათ, შეიძლება ერთი კვირა 10 დღის განმავლობაში და ესეც გაკეთებულია იმისთვის, რომ როგორმე შეანელონ ის ტემპი, რომელიც აქვს უკრაინის შეიარაღებულ ძალებს კონტრშეტევაში.